Mogesalmebit megovrebo chems video portalze, vins aritsit getqvit ro chems video portalze merzitsadat ganvikhilav chems kolektsiashi arsebul 1 da 43 mashtabis kone sakolektsio modelebs da 1 da 72 sabrzolo teknikis modelebs aseve svadasva tipis sakolektsio ragats ragatseebze romelits aris chems kolektsiashi. Tumca me minda am videoși visaubro Arsenalis im zalengak proiecte romelitsaris jurnali erti da 72 mashtabis kone sabrzolo teknikastan ertat. Gamovida rigit mesame numeri romelshit chaido 1 da 72 mashtabis kone sabrzolo tanki. Țina ori numeri tu aricit getquit iqo A1A2 Abramsi iqo aseve Leopard 2 da mesame numerši chuen shekhvda Israelis tanki Merkava MK3 anu mesame taobis tanki. Როგორც ტრადიციულად ვიცი, ჯერ განახებთ ჟურნალს, ხოლო შემდეგ განახებთ მოდელს. Მოდელი აი აქ არის და მას ცოტა მოგვიანებით განვიხილავ. ჩემი მაგიდა ცოტა გავაფორმე სამხედრო სტილში. ეს არის ბენდენა, რომელიც ჩვეულებრივად იყიდება სხვადასხვა ობიექტებში, ძალიან ბევრი იყიდება ბაზრობაზე. ღირს ორლარი და მის ყიდვა ყველგან შეგიძლიათ, განსაკუთრებით ამ ზაფხულში ძალიან საჭირო რაღაცაა მინდა გითხრათ. Მე ამის კოლექციაც მაქვს და მომავალში ამებსაც განახებთ, არაა პრობლემა. Ну, ჟურნალი ტრადიციულად არის Arsenalის სტილში, ჩვენ ხედავთ Delta-ს ახალ პროექტს, ეს არის თვითმავალი ნაღმტყორცნი მანის საავტომობილო ბაზაზე და აქ წერია როგორისთვის Delta-ს ახალი სათამაშო, თუმცა მე აქ პოსტერის გარდა ვერაფერი ვერ ვნახე, რომელიც ჟურნალის შუაშია. Da, statia sam tutmaval nagv tutmaval tahtanamedrove iaragze tsina jurnalshe tsavatsqti. Nu ak aris sarchevi, ak aris dzigitadi temebi, svatashoris mis Amerika 2016io peratkaniani საკმაოდ ლამაზი გოგონა ჯარისკაცი აღმოჩნდა. ამერიკაში ხშირად ხდება, როცა სილამაზის კონკურს ამერიკელი ჯარის ქალები იღებენ, მაგალითად მის პენსილვანია. Ну, ძირითადი ინფორმაციები, სხვადასხვა ტიპის სამხედრო ინფორმაციები გვაქვს. Გვაქვს აქ საუბარი პოლიტიკური სამხედრო თემებზე. Აქ კერძოდ არის გაგრძელება სტატიის სასაზღვრო პოლიციაზე, რომელსაც აფინანსებს ნატოს წევრი ქვეყნები. Nu, acaris care de italian care gestați ia minda cel două ce mi-au făcut niște amșacuri, cărdot, șase ministri, Gantz Hadeba, șase ministri, inițiativa, rom da interesul să hal gazdebi, poliție este poliție, sac mi-au făcut niște amșacuri, ia hal gazdeb studente, rom le bici poliție, academia și atelierul meu, scuadă scuadă și iară rebas. Ada scuza tipis informatie bi, dalen sa interesu statia iqo centralul aplikashi ganvitarebul moulenebze, romelis chem tva chvens samshudobo contingent, chvens da saprangetis samshudobo contingents minda gitkhra tu aricit sakartvelostan ertad saprangets dazdes brali seksualur zaladobashi da gamodzieba dghemde mimdinareobs. Მე არ ვიცი ზუსტად კონკრეტულად რა მოხდა, რადგან საგამოძიებო მოქმედებებში არ ვარ ჩართული და ზოგადად ეს ინფორმაცია ჯერჯერობით ხელმიუწვდომელია, თუმცა სტატიიდან ირკვევა, რომ აფრიკელები ხშირად შანტაჟს უკეთებენ სამშვიდობო ძალებს და ისინი ძალავენ ფულს და არ არის გამორიცხული, რომ ამდაგვარი შანტაჟით ხდება რაღაც ინფორმაციების შეთხზა. Თვითონ აფრიკელების ასაკი, როგორც გავიგე, დაუდგენელია, რადგან იქ არ არის რაიმე სამოქალაქო რეესტრი და პიროვნება რო იბადება, მისი ასაკის განსაზღვრა ძალიან რთულია. Ეს სურათი მინდა გითხრათ, საინტერესო არის იმითი, რომ ფრანგი და ქართველი ჯარისკაცია და ქართველი ჯარისკაცი არის აღჭურვილი საქართველოში დამზადებული ჯავშან ტრანსპორტიორი ჩაფხუტით და თქვენ წარმოიდგინეთ უნიფორმაც კი საქართველოშია შეკერილი. Და როგორც ირკვევა ამ სტატიიდან, საგამოძიებო მოქმედება დასრულდა და ველოდებით სრულ პასუხს. Ну, ჰიბრიდული ომი წინა
თავში იწყებოდა ეს სტატია, გარკვეული ტიპის ფაქტები, ძალიან საინტერესო ფაქტებია, ამერიკული რაკეტ საწინააღმდეგო ფარი, საკმაოდ კარგი სტატია, ჯერ არ წამიკითხია, სხვადასხვა ტიპის ისტორიული მოვლენები, სხვადასხვა ანონსი მერკავას ამის, აი ამ მოდელის. აიქშუაში, ნუ შუის წინა თავია უფრო, ასე ვთქვათ, არის საუბარი ტანკ მერკავაზე. ერთიორი სიტყვით გეტყვით იმას, რომ ტანკი მერკავა არის ისრაელის წარმოების მესამე თაობის ტანკი. ებრაელმა სამხედროებმა და ებრაელებმა მეცნიერებმა თავის ქვეყნის ლანდშაფტისთვის და თავის ქვეყნის პოლიტიკურ-სოციალური ვითარებისთვის შექმნეს ტანკი მერკავა. Машин როცა შეიქმნა ისრაელის სახელმწიფო, ეს იყო 48 წელს ისრაელის სახელმწიფო შეიქმნა და მას ყველა არაბულმა ქვეყანამ გამოუცხადა ომი, რა თქმა უნდა სხვადასხვა დროს, პირველი იყო იორდანი. ებრაელ სამხედროებს მაშინ არ გააჩნდათ რაიმე ელემენტარული შეიარაღებული ძალები, პოლიცია. Რამდენთაც მე ვიცი, რამდენიმე ბრიტანული ტანკი, ჩამოწერილი ტანკი ისრაელის არმიამ მიითვისა, ბრიტანელებს არ ჭირდებოდათ ებრაელებმა ეს წაიღეს, თუმცა ებრაელებმა დაიწყეს იმაზე ფიქრი, რომ აუცილებელი იყო შეექმნათ რაიმე ესეთი ტანკი, რომელიც მორგებული იქნებოდა მათ ქვეყნის ბუნებრივი ეკოლოგიური პირობებისთვის და შეიქმნა ტანკი მერკავა. Merkavam განიცადა უკვე 4 თაობის მოდერნიზაცია. Აი ეს ტანკი Merkava 3 არის მესამე თაობის, რომელიც 90-იან წლებში გამოჩნდა. ებრაელების კონსტრუქცია ოდნავ განსხვავდება ევროპული, ამერიკული და ასევე რუსული ტანკებისგან და განსხვავდება იმისგან, რომ ნებისმიერ ტანკს კოშკურა აქვს საერთო ჩუაში. თუმცა ებრაელებმა ესეთი რაღაცა ქნეს, ესეთი კონსტრუქციულად მიუდგნენ ამ საკითხს. აი ეს ნაწილი ცოტა უკან გადაწიეს და ძრავი წინ მოათავსეს. ძირითადად ძრავები ევროპულში, ამერიკულში და რუსულში ხვდება უკანა ნაწილში, თუმცა ძრავა ამ შემთხვევაში მერკავაში არის წინ და მთელი სიმძიმე გადადიდა წინ, ხოლო აი ეს ნაწილი არის უკან. აი უფრო უკეთესად განახებთ ამერიკულ ტანკს, მას კოშკურა აქვს შუაში, მართალია ცოტა დიდი კოშკურა აქვს, თუმცა მას აქვს კოშკურა შუაში, იგივე აქვს ზუსტად რუსეთს, იგივე აქვს ზუსტად ევროპასაც და იგივე აქვს ზუსტად ამერიკას, ოღონდ ებრაელების კონსტრუქცია ცოტა სხვანაირია. მეოთხე ტიპის ტანკი შეესაბამება აბსოლუტურად ყველანაირ თანამედროვე სტანდარტებს, თუმცა მათი ექსპორტზე გაყვანა მე მგონი არ ხდება, რამდენადაც მე ვიცი. მართალია ჩვენმა ქვეყანამ ისრაელში საკმაოდ ბევრი საბრძოლო თუ არასაბრძოლო ტექნიკა შეიძინა. ჩვენ ვიცით, რომ საპატრულო პოლიციას აქვს იერიხონის ტიპის იარაღები, პოლიციას და შეიარაღებულ ძალებს ყავს ჯავშან ტრანსპორტიორი ვულფი, სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღები გვაქვს სამართლადამცავ სისტემებში და შეიარაღებულ ძალებში, თუმცა მე არ სადამსმენია, რომ ებრაელებს საკუთარი ტანკები გაეყიდოს. ალბათ ამას თავის მიზეზიც აქვს. აქ გვაქვს ასევე პატარა ანონსი, შემდეგ ნომერში ანუ რიგით მეოთხე არსენალში, რომელიც ჩაიდება ტანკი, იქნება ფრანგული ტანკი ლეკლერკი. ის ასევე ძალიან თანამედროვე ტანკია, ოღონდ შეღებილი არის გაეროს ფერებში, United National, like ხედავთ. Ну, шуаши, როგორც გითხარით, არის პოსტერი დელტა სახალი ნაღმტყორცნი, მანის ბაზაზე არის შექმნილი. აქ არის გაგრძელება საუბარი იტალიურ ჯავშან ტექნიკაზე, საკმაოდ საინტერესო სტატია. ჯარში გაწეული სამოქალაქო ერთფრენები. აქ არის, ესე იგი, პოლონური, რუმინული, ჩინური და ინდური დამტყმელი შოუფრენები, ისტორიული ფაქტები ალექსანდრე მაკედონელზე, სპარსელები და შაჰაბასი, რომელიც ჩვენ ძალიან არ გვიყვარს. საკმაოდ საინტერესო სტატია ადოლფი ეიხმანის შესახებ, რომელიც იყო საკონცენტრაციო ბანაკების და ჰოლოკოსტის ერთ-ერთი შემოქმედი, რომელიც გაიქცა არგენტინაში და ისრაელის სამხედრო დაზვერვა მოსადმა ის გაიტაცა არგენტინიდან. ნუ აქ გვაქვს ცირეოდენი ანონსი
istorian, jurnalistorian, șesaheb, acaris patara sau bari kunzuze sishaze, omelisat Vietnams, Cambodjas, Chinets, da, scuze, și este ustate psacus pretenzia, dar nici naftobiar sebobs. Sacmul Cargistat Iaris, jurnal, jurnal Zera, Pirvel, cartul cosmosul obiecte, Saris, casa șleli, tanam gzauri, canu, cartului reflectori, da? Mi-a gătit am reflector, ma romelic gaușe, satna s-a sotmodat sa mețel, zalian beuri patenti aigo, da samhedro sa inginro academia, sakmaut, didișe musawali, hpoa amiti, da cartul ma mețniere, ma arat ahale da am cu idres soplu cosmonautic. Nu sau bariak, snobil cartul inginer, avia inginer, Alexandre Cartorișul, zei, isiți, tauis, cecnul modele ptanetat, mi-a gătit sacmaut snobili modeli shekuna kartolishvilma, romelic dremde ahsot amerikelebs. Aseve istoriul fakti Oliver Cromwellis shesakheb, tsigni kartolebs gmirobebze, svasva anonsebi. Kho, ak aris aseve anonsi jurnali Avtobildidan. Mad Max stilshi aris aseti cosplay konkursi, sadats ikribebian americelebi da, ravici ase zeimobin da ertobian. Nu, iar aghian gogones tradiția tikca ukve da ai boloshi chven gvak kidev ert zalian saintereso statia kartul sheiaragebaze, kerzot deltas mier tsarmoebul pistolet utqian mkvebze, romelsats aqs R15-is korpusi, anu M4-ი, ვისაც გინახიათ, ან M16-ი, ეს ერთ და იგივე იარაღია. აქვს თითქმის ამის корпуსი, ოღონდ მასში იხმარება პისტოლეტის ტყვიან ფრქვევები და სხვადასხვა დეტალები არის გამოყენებული. თუმცა ჯერჯერობით ეს არის ერთ-ერთი პროექტი და შესაძლოა ან გაგრძელდეს, ან არ გაგრძელდეს. საქართველოს სახელმწიფო იმედი მაქვს, რომ ქართული სამართალდამცავი სისტემები და შეიარაღებული ძალები დაინტერესდებიან ამ იარაღით, რადგან ის არის სხვადასხვა ევროპული თუ ამერიკული ფირმებიდან ნაყიდი ერთ-ერთი ექსპერიმენტალური ჯავშ ესა პისტოლეტ ყვიან ფქვევი საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ გამძლე არის როგორც ამბობენ, თუმცა ამას დრო გვიჩვენებს. ბოლოში ნუ რეკლამა გვაქვს და მოკლედ ჟურნალს ბერზე გადავდებ. მივადგები რიგით მესამე ტანკს, რომელიც ჩვენში შეხვდა არსენალში. Საკმაოდ საინტერესო ტანკი აქვს, საკმაოდ საინტერესო კონსტრუქცია აქვს მერკავას. არ შეგეშინდეთ, როცა იყიდით და ეს ნაწილი იქნება აწეული, ასეთი არის თვითონ. როგორც ტრადიციულად იცის ამ ჟურნალმა, კორპუსი მას აქვს რკინის, სხვა დანარჩენი დეტალები არის პლასმასის. ცალკეული დეტალებით არის პრინციპში ეს ლულა, რომელიც სხვადასხვა ძვრება. Ai struba. Ce o să-ți spui? Ai momenti. E cel mai detaliat detalii. Ori cel mai detaliat detalii. Ori cel mai detaliat detalii. Ori cel mai detaliat rezini saris ISN. Kveda nazili cari plasmasis. Ai este detaliat mi-a dat hatro. Cel mai detaliat gane sari ceabme, ceasabmeli. Sașualeba. Da, alba traut și eleba. Scoatangiru gaijedus. Mas ceaba, unde am o icoană, ana cu hedau tkite, scoada scoada tipis, agațeps magalita, tekali ce strule bul, numeri sami, numeri sami, tekali ce strule bul, iar este asebe sa numere nișani, iar uite ce am stuara, aiac și avatar ce strule bul, sa numere nișani, acțeri asebe pidueli, tekali ce strule bul, aiac ratom ca sa tetri hazi, alba tebraele bi, agațeps tu și caine benamas, acare schide, rahuice rahuice schide, scoada scoada, benzinis zedmeti damatebiti auzi, akaguak luki, eseni rebi aru ici, tu ici traris, daceret, ugana parebi, akadrat, libiotkas dauina hetitkos, tu akarigo, anahoaruit. Sakmat kargi modeli amokletra, medalian momezona. Da, perit sotati ucnauri, ragața, muki, mosero, moruho peria, persuergawarguie,
Magran randomentat mi-e uici, Israelis, samhadur tehnica, xira, tibzuis, udabnuepsi, da, ik, ceta ganshoiobuli climatia, ganshoiobuli perebia, americulis ganshoiobuli tromelitus, aris gadarebili, udabnuspeși, Israelisa, ceta ti, muki seri peris aris, moglet. Da, mi-a dat gitrat, Zalian Beuri, Gamot Stileba, Israeli Samhedroeba, Gadai Restoret, America Elebisgan, Tunca, Isit mi-a dat gitrat, Ebreelma Samhedroeba, Zalian Beuri, Egipt, Eden, Helsichak de Bul, Sabčota Tehnica, Romelismat, Nala Parat, Shehutat, Isinitski, Dar Enes, Sheiara Reba, și Martele Aratragace, Bisheuțuales. Tumce cargoul tipis, cargoul sa sau broa, de amazem, ce tam oguene bi sau breb. Mogle zalen gargi modelia, gamos ustanave me, mas hidul obdat, cu inza se ve girceut. Misi se zena zalen aduilia, presis gaucele bi džihurši, biblusis kselši, ik sada cubralo džuna lebi, tema macnes kioskepsi, sakmo utarista, ravici me girceut roihidot, sakmo utargi kolekcija, me da ce mi mego brebi vagrovepta. Ai sul mod cum e la tu, el o debit aset modele. Smeu cu haos adrat o exusit ankim haos, ori maciori saris, cotati adrenar idi, sua sabrdolo seriidan. Am epsu agrzele, mi-ar fi ramden model suic idi su, tum ca ramden model suic idi me auțile blad ganui hilau. Aserom me dalem știu bebi ce am de gustu, ce am de gustu, schidera ime sa interesus ganui hilau.